უმუშევრობა და ახალგაზრდების ჩართულობა პრობლემების გადაჭრაში თემასთან დაკავშირებით ევროპის 10 ქვეყნის 20 წარმომადგენელი ბათუმში ტრენინგ სემინარებს ატარებს. შეხვედრებზე ყურადღება უმუშევრობის პრობლემებზე, ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის განვითარებასა და განათლების საკითხებზე მიმდინარეობს. პროექტის მიზანს საქართველოში უმუშევრობის კუთხით პრობლემის უკეთ გაცნობა, ქართველი ახალგაზრდებისათვის რეკომენდაციების გაწევა, საქართველოში საგანმანათლებლო სისტემის მომავალში უკეთ დაგეგმვა წარმოადგენს. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სტუმრებს საქართველოში უმუშევრობის კუთხით არსებულ პრობლემებზე ესაუბრა და განაცხადა, რომ რეგიონში სამუშაოების შექმნა ძირითადად მეწარმეებისა და ბიზნესმენების ხარჯზე ხდება. ავთანდილ ბერიძის თქმით, უმუშევრობის პრობლემის მოსაგვარებლად ამ დროისთვის ბევრი გაკეთდა, თუმცა შედეგები მომავალში მეტად თვალნათელი გახდება. უცხოელი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლების სემინარები ბათუმში 10 დღის განმავლობაში გაგრძელდება. შეხვედრის მიზანს უმუშევრობის პრობლემებზე მსჯელობა ქვეყნებს შორის გამოცდილების გაზიარება და ერთობლივად ამ პრობლემის მოსაგვარებლად გზების ძიება წარმოადგენს. ჩვენ გავიარეთ ლიდერშოპის ტრენინგები იმისთვის, რომ ვმართოთ კომპანიები. ფიქრობთ, დაგროვილი გამოცდილება თქვენს რეგიონს დაეხმარება უმუშევრობის პრობლემის გადაჭრაში. ეს ერთგვარი ხიდებია ჩვენ საჭარის რეგიონსა და უცხოეთის იმ ქვეყნებს შორის, რომლებიდანაც ჩვენ მომავალში ველოდებით ტურისტების დიდ ნაკადებს და დიდ ინვესტიციებს. შესაბამისად, ყველა ასეთი ახალი ხიდის გადება, მე მგონი, სასარგებლოა ჩვენი რეგიონისათვის. ჩვენ ვცდილობთ მოამზადოთ ახალგაზრდები მომავალი სამუშაო ფრონტისათვის, რომ ჩვენ დიდ ყურადღებას უთმობთ უკვე პროფესიულ ტექნიკურ განათლების სისტემის აღორძინებას საქართველოში. თემა არის უმუშევრობა და უმუშევრობის დაძლევა. ქართული დიასპორა და ევროპული ცენტრი, ქართული დიასპორა პორტუგალიაში და ევროპული ცენტრი საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობით არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაახლოებით 13 ქვეყნიდან პერმანენტულად გეგმავს ასეთი პროექტების განხორციელებას. მიზანი არის ის, რომ ის გამოცდილება, რაც ევროპელები ღითი დღე თქვათ ეზიარებიან თავიანთ ქვეყნებში, გაგვიზიარონ ჩვენც აქ როგორც ავტონომიურ რესპუბლიკას. ასევე ეხება საკმაოდ ისეთ ტკივნეულ თემას ჩვენი ქვეყნისთვის, რეგიონალურ განვითარების თემას.